ნიგა სად მიდიხარ? რავი, სასეირნოდ გავდივარ. მიცადა ვიდეოს ვინ ჩაწერს? ხო, მაგრამ ზედმეტად დაღლილი ვარ, ანუ კაი ამინდია. ა, კაი, დიდი ფონტი მინდა და გასწავდა. იუმორინა 2017. ესე იგი, ჩვენი სპონსორია მეგობრებო ლაღიძის წყლები. დღევანდელ ვიდეოში როგორც იქნა ვაგრძელებს შეშლილი ჯონის თამაშის კეთებას. ანუ ეს არის რიგით სადღაც მეოთხე ეპიზოდი. ბევრი აპდეიტები გველის წინ, ყველაფერს ნახავთ, რა დავამატეთ, რა შევცვალეთ და ასე შემდეგ. სანამ ვიდეო დაიწყება, მანამდე კი გადმოდი Discord სერვერზე, გამომყევი Instagram-ზე და გამოიწერი არხი, თორე სახლში დაგადგები. როგორც ვიცით, ჩვენ გვყავდა ერთი სახის ზომბი, ეხა კი სხვადასხვა ზომბები დავამატე, მოკლედ უფასო მოდელები მოვნახე ინტერნეტში და დავამატე. ჯერჯერობით გვაქვს სამი სახის ზომბი, ეს არის ერთ-ერთი მათგანი და ეს ზომბები ერთმანეთისგან განსხვავდებიან სისწრაფით და დემიჯით. ამიტომ საინტერესოა მოთამაშე როგორ გამოკლავდება ამ ყველაფერს. მოკლედ ესე იგი, სხვადასხვა ზომბები გავაკეთე, რომელიც ერთმანეთისგან სისწრაფით და დემიჯით განსხვავდებიან, მაგრამ გონია რომ ეს საკმარისი მაინც არ მაგრამ გონია რომ ეს საკმარისი მაინც არის და რაღაც უფრო ისეთი გვინდა, რაც კიდევ უფრო გასართობს და საინტერესოს გახდის. რა თუ არა, რა თქმა უნდა, ბოსები. და სიმართლე გითხრათ, ბოსებისთვის ბევრი არ მიწვალია, უბრალოდ ეს კონკრეტული ზომბები ავიღე ზომაში გავზარდე, დიმეიჯი გავზარდე, სიცოცხლე გავზარდე, უფრო რთულად მოსაკვლელი რო იყოს და ასე გავაკეთე პროგრეს ბარი. და ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი, კონკრეტული ვეივის შემდეგ, ანუ კონკრეტული შემოტევების შემდეგ ჩნებია რენდომად ბოსები და ბოსის გამოჩენის დროს წინასწარ ის მისისხმა, რომელიც ტანკი ონლაინის დროს გოლდნის ვარდნისას ისმოდა. ესეც პატარა ნოსტალგია ჩემგან, მიდით ახლა დაიტირეთ. რეალურად ახალი სკრიპტი არც კი დამიწერია, იგივე სკრიპტი მივანიჭე ამ ბოს, რაც ზომბებს ჰქონდათ, რეალურად იგივენაირად იქცევა, უბრალოდ განსხვავება ისა, რომ გაცილებით უფრო ძლიერია და უფრო დიდი დიმეიჯი აქვს ვიდრე დანარჩენებს. ამიტომ გამოვიდა ეგეთ შედეგი. როგორც ხედავთ, ძირითადი გეიმპლეი მორჩა და ეხა დროა დავამატოთ ის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანს გახდის თამაში. ეს არის იარაღების მარკეტი, სადაც იარაღებს ვიყიდით და ასევე იარაღების გადართვის სისტემა, ანუ ზურგიდან რომ სხვა მოიღოს, ანუ ხავთებით იარაღები რომ შეცვალოს. ამიტომ ბევრი საქმე გველის წინ. მოკლედ, სატესტოდ დავამატე ერთი ახალი იარაღი AK-56-89-ით. და დავწერე სკრიპტი, რომელიც ორი იარაღის ერთმანეთში გაცვლას მოახდენდა და მოდით ვნახოთ შედეგი. მერე დავფიქრდით ზოგადად, როცა ორი თოფი გვაქვს და ერთი ჩანს ერთი საჯანდაბაში, ამიტომ ეს არალოგიკურია, ამიტომ ის, რომელსაც არ ვიყენებთ, უკან ზურგზე მოუბით. მართალია ეს მთლიანი თამაში ეწინააღმდეგება ლოგიკას, მაგრამ არ ვიცი, უბრალოდ მარტივი გასაკეთებელი იყო და რავი გავაკეთე. მოკლედ, ესე იგი, რამოდენიმე იარაღი დავამატე თამაში, რომელიც კონკრეტული ფასი ეღირება, მაგრამ ეხლა დროა დავამატო ისეთი იარაღი, რომელიც ყველაზე ძვირი ეღირება თამაში და ყველაზე ძლიერი იქნება. ეს იქნება RPG, ნორენაირად რაფი, არ ვიცი, მუხა, რომლიდანაც შეიძლება ერთი რაკეტა ისროლე, ის რაკეტა ფეთქდება, area damage-ს აკეთებს და გარშემო ზომბებს კლავს. Damage-ი კი ექნება სადღაც 500, რაც საკმაოდ დიდი damage-ი ამ თამაში. მოკლედ, RPG იარაღის უფასო მოდელი ვნახე, Unity-ს Store-ში გადმოვწერე, მას მოყვა ასევე თავისი რაკეტა. უბრალოდ დავწერე სკრიპტი, მაგრამ ეს სკრიპტი წინა თოფებისგან განსხვავებულია, იმიტომ რომ უბრალოდ ტყვია არა ეს რაკეტა და ერთი კონკრეტული დემეიჯის, მაგრამ სივრცული დემეიჯი უნდა გქონდეს, რათა გარშემო აფეთქების რადიუსში ყველა ზომბი დაიხოცოს. ამიტომ გამოვიდა ეგეთ შედეგი, თქვენ თვითონ შეაფასეთ. შედეგი სიმართლე გითხრათ, გმაყოფილი ვარ. ეხა კი დროა შევქნათ მენიუ, სადაც არ ვიცი, რაღაც ღილაკები და რაღაც გავსი იქნება და რაც თავარია მარკეტი, სადაც არ ვიცი, იარაღები იქნება, იარაღების სტატისტიკა და ასევე მათ ექნება ფასი. ფასში რა თქმა უნდა გულისხმობ ვირტუალურ ფულს, რომელსაც თამაშივე აგროვებ სრულიად უფასოდ, უბრალოდ თამაში ჭირდება. არანაირი რეალური ფული აქ არ დაგჭირდებათ და არც ეს თამაში იქნება ფასიანი. ყველაფერი იქნება უფასო და გადმოწერათ შეგეცლებათ უფასოდ, ჩემი თავი გენაცვალეთ. მოკლედ, Unity-ს UI ელემენტებს წავეთამაშეთ, ცოტა სკრიპტით დავწერე, სკრიპტის დაწერა მომიწია მოკლედ თოფების სლაიდერის გადართვის გამო და გვაქვს ულამაზესი და უნიკალური მენიუ, რომელიც არც ერთ თამაშს არ აქვს და ასევე გვაქვს იარაღის მარკეტი, სადაც შეგვიძლია დავათვალიეროთ იარაღები, ვნახოთ მათი სტატისტიკა, ფასი, ვიყიდოთ და ასე შემდეგ.
მოკლედ ვიდეო დასასრულს მივახლო და იმედია ისიამოვნეთ ვიდეოთი. თამაში თითქმის მორჩა, შემდეგ უკვე დაიდებაო თამაშის ოფიციალური ტრეილერი, თუ რა და როგორ იქნება, როდის გამოვა ტრეილერი და მოკლე ინფორმაციებს თვალი რომ ადევნოთ, გადმოდით ჩემს Discord სერვერზე, აბა ჰეი.